გიმართეთ. ვიცი რომ ძალიან მოგენატრეთ, ბინგ მოგებო. რამდენი ხანია არ მინახეხართ, თითქმის ერთი წელი გავიდა და აი ის დღე დადგაც. ის დღეც დადგა რომ ჩვენ ისევ შევკრიბეთ. ეხლა არის 11 საათი და ახალი წელი გვათენდება მალე და ჩვენ მივემგზავრებით ქუთაისში და შემოგიერთდებით შემდეგ ნაწილებიც მაკო გვანერია და ანდრო შეგვხვდება პოლონეთიდან მომემგზავრება დანიაში. ქეთი, რა ხდება? ჩავდივარ. დასრულდა ჩვენი ტრიპი, ეს იყო დანია, მეგობრებო. ჯერ არ უნდა გეთქვა სად მივდივართ, ეს ყოველთვის სიურპრიზია. ქეთი, რა ჯოკერი ხარ? შენია მარტო მეხუთე მეხუთე ეს. ერთი წელი გზაში მართლა ძალიან დასა. ანუ ბილეთები შეგვიმოწმეს, მაგრამ ვის მოუნდებოდა ღამის 12 საათზე ქუთაისში გაფარვა? ხო, და მგონი. არა, შენ მიშვი. იმ 2 საათში რომ ესე გაგიტყდა რომ 11-ზე გავდივარ. მოგვიყევი და მინგოგესად ჩავკაკლე. სასახლეში უნდა ასულიყო. ოპა. რატო? ძალიან საინტერესოა. აუ ბინგ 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 ბონგ გეკრიბი. ვერ ვთქვი მე. მოგენატრა? ძალიან. თქვენ მოგენატრეთ და გვიკომენტარეთ სამართლ. მეგობრებო, ჩვენი ფანი გამოგვეკიდა, მაგრამ მგონი ვერ ამოვიდა. დაგვიქნიას. ხელს დავიქნათ ვერ დაგინახავთო. დაიქნი. აი გამოჩნდა პატარა ბინგ ბონგიც აქ ყოფილა. მადლობა რომ გაგვაცილე. უფრო და უფრო საშინელი ახალი წელი რატომ? აი, კაი ახალი წელი არის, ანუ ყოველთვის რუტინული ახალი წელი იყო და ეხლა ვხდებით ავტობუსში, გორში შევხვდებით, ხო? და წინის წინაზე ხო ვაფშე იმედია საშინელად. ხო, წინა წელს ჩვენ აუ, მე წავიყვანე. ეგ იყო ყველაზე ჩვენი ახალი წელი იმენა. აუ, მე მომენატრა ბარებში სიარული ახალი წელი. მოდი ეხლა. აი, ბარებში სიარული განვაგრძოთ იმაზე, რა ქვია. ანუ ხალხი დანიაში მივდივართ და მაინც ვანგრევთ წუთებს. ანუ მე ძალიან ვაფშე ვერ წუწუნებ, ძალიან გახარებული და ბედნიერი ვარ. მაგრამ ეს გოგოები ყოველთვის წუწუნებენ. უი, ხო იცი? მეგობრებო, მამაჩემმა თქვა რომ მაკოსგან არაფერი გამოიწოდა, როგორც ფიზიკოსი. ოღონდ ანუ ეს ადრე თქვა და ეს მე ყველაფერი მე მაკოს ვუთხარი და ანუ დღეს ვუთხარი მამაჩემს რომ მეთქი ანუ ესე და ესე ვუთხარი მაკოს თქვა და უთხარი? ხო, მაკოს ვუთხარი თქვა და მერე მეჩხუბა. მე ეგრე არ მithქვამსო. ეგ რატო ვუთხარი შენ იდიოტო. მე ვუთხარი რომ საქართველოში არაფერი არ გამოვიდა თქვა. ხო და რო ეხა ბექდაუნები არ გვინდა თუ იძახი მაშინ დადექი შენ სიტყვაზე. ხო და მერე შენ გამო ჩემი ოჯახი ფემინიზმზე ჩხუბობდა 1-2 საათი. აბა მოდი ვთქვათ, მე დავხარჯავ ვინ რამდენს დახარჯა? მე არც ვიცი რამდენი მაქვს. 400 დოლარს. თეა. 350. 400 დოლარი ცოტა. მე 400 დოლარი მაქვს. ლიზი რამდენს დახარჯა? გააჩნია სადაც სხვა ერთად თუ გამოვიყენებ ბევრს. და მაინც თქვი რომ მერე ვნახოთ ანუ აა, კაი. 500, აა. მე არ ვიცი 251 ევრო მაქვს და 1000 ლარი. რამაც დავხარჯავ? კაი, გააჩნია მართლა იქ რა დაგვხდა რა. ხო და პროსტო წინასწარი ჩვენი ისინი და მერე გადავიღოთ რამდენი დავხარჯეთ. 100 დოლარი დამრჩა. ხო. ჩემს რა ბინგ მოგებო, სანამ დანიაში წახვალთ, ჩვენ მოგვისმინეთ და ჩვენი ჯიჩოები. აი, მოდი ყველაზე უმდროესი გაჩვენება და 10 დოლარი იყოს ერთი წყალი და კრუასანი. კრუასანი? მე ნახე რაღაც ლაიფჰაკებს ვუყურე და ბოთლები ატარეთო, რომ ქალაქის გარშემო ხშირად არის რაღაც ფანტანების პონტირა და წყალი რო ჩამოისხა. არა და შეგიძლია ქალაქში ისე. აუ, ბავშვები გვესტუმრნენ, ბინგ მოგებო. აი. გავაკეთო. რა? რა უნდა გავაკეთო? კიბეებზე ჩავაბნე და ამოვა და მეკვე. ეს გოგონა დანიასთან კი არა და ქუთაისს კი არა და ლენდის ხო გავჩერდებით და მერე ვინც პირველი ამოვა იქ იქნება მეკვლე. მოდი რა იქნება? ლენდისი არა, მაგრამ მარტი და რაღაც მარტი. მეგობრებო, ავტობუსში არ შევხვდით ახლა ავტობუსს, იმიტომ რომ ჩამოვასწარი და ზუსტად ერთ წუთში ლიტერალურად. რამდენი ხანი დარჩა? ორი წუთი. ორი ეხლა ვართ. მე შევიდეთ რა. ეხლა ვართ გორში. სამ ხმაურობთ რა, არ შეიძლება. კარგით. და თუ ვინმე აიქოს ეწევს არ მოწევთ რა. ჩვენ არ მოგვიწევია. აუ აქ უნდა არ გინდათ შიგნით შევხვდეთ? წება შიგნით შევხვდეთ რა. კი პატარა. ო ერთი წუთით ადრე რა გვითხრი. აი 40. მაგარ დახტა 22 და რამდენი? Ბრო, კურტკა ჩაგე. დაკეტილია. რამდენი ხანი დარჩა? ბანკომატი. აუ, ახალი წელი ვარ. ანუ რუსად უნდა დავიწყოთ. კაი, ჩემ აზრით იმენა 10. 9 8 7. კაი, ის ესე არა გვიცი ავან ცოტა. მგონია რომ მართლა. აქ არა. ანთა ის იღიმებოდა ერთადერთი მე გამიხარდა. რო იყო? ეს ცხოვრება არასდროს აღარ მინდა ცხოვრებაში. ნიკა გამაჩერე შე ჩემო. აა, მანთე შესაბამისი რაღაცეები. დადე? და დაიჭერე ეს შენია. მაკას ძალიან უხარია. ილოცავთ, დაიხარეთ. ილოცავთ, ილოცავთ, თქვენც ასევე. ერთი სურათი თუ შეიძლება გაგაგვიყო. რა თქმა უნდა. რვა სურათი. ძალიან კაი იქნება თქვენ თავს ვიცავ ვიგმანგებო. და ძალიან მომენატრეთ მინდა ვთქვა. გილოცავთ მეგობრებო. მართალია ცოტა ჩაგვიჯვეს მუღამში ვიღაც ვიღაცეები. არ ვიცით ადრე. ან საიდან მოჯვა რომ აიქოს ვეწევით მაგას მოვუტყარ მე. გაჩუჭი არ გაიქოს. გილოცავ ყველაზე. პინგ-პონგება უკვე ჩამოვედი. ანუ ლიტერალი წეღან გახდა ახალი წელი მე მეგონა და ანუ ლიტერალი ორ წუთში ჩამოვედი და 2 საათია და ფრენა მგონი გვაქვს 7-ზე. არა. არ მეგინდა ჩადიხარ? ხო, მაგრამ წირაზე ჯერ აქ რო შევდიოდით არ ვიცოდით რა გველოდებოდა, იმიტომ რომ მერე იმ ქალმა გაგვაგებინა. მივედით, მივედით. ლიზი საწოლიდან ამოვიღეთ. ბინგ-პონგებო რომელი საათია ახლა? 7-ის 4-ის 16 4-ის 16. ხო და მოკლედ ჩვენ აქ ვართ უკვე ერთი საათია და ველოდებით ჩვენს თვითმფრინავს. მართალია. თქვენ რა გაქვთ სათქმელი? არაფერი. გოი მაკ გაირიმა. ძალიან დიდი რიგია მეგობრებო. ლიტერალი 200 საათი მოგვიწევს აქ დგომა. ორე სანერვიულო ვარ. და ისეთი რიგია. არა, რომ რა უნდა ამოიღო? ძალიან უზარებო. ვითომ განიშვიდი? ხალხია. შერცხო გოგონას. შერცხო და თავი დახარა. იმიტომ რომ ძალიან, მაგრამ ძალიან ცოტა ხალხი აი იყო. ეს ვლოგები უკვე ეს ტინკინკაბები, იმიტომ რომ შენ წინაშე არ იყავი, რა სამწუხარო. აი ზუსტად მაგ იწოთქნა. ხო და ეს ტინკინკაბები მოგვცეს და რა ტიკინიკობები ნახე რა მგონი აქ მაგარი. ყველაზე გიჯობა. და ეხლა კიდევ სხვა რიგში ვართ სამწუხაროდ და აქაც ძალიან ბევრი ხალხია. ბინგ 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 მოგებო, ჩვენ შემოვედით უკვე duty free-ში თუ რაღაცაში და იმდენად მშვიდად რომ მოვიწყინეთ. და ახლა არის ფრენა ერთ საათში სადღაც. მაკო და ქეთი უნდა ვიპოვოთ, რომელი იმ საშინელ რიგში ჩავდგეთ, რომელიც ალბათ 5 საათი გაგრძელდება. ახლა უკვე გამოვედით და ამ დროს ვეძებთ და ამ გულისამაჩუყებელ სცენებს აუცილებლად გაგიზიარებთ, როგორ აი ნახეთ ლიზის როგორ უხარია. ბესთ ფრენდები არიან, ესე გავიგე ამ დრო დალიძით. ძალიან ცუდად ვარ. მთელი საბინგ-მოგეთი გაერთიანდა ამ რომ აეროპორტიდან გამოვაღწიეთ. და ანდრო ისევ გასიებულია. ეს არის დანიური მეტროსადგური. ეს არის დანიური ბიჭის სილამაზე. დანიური ბიჭის? სილამაზე. ვაიმე რა თია, დანიური რო რაღაცა დანიურად რო დალაპარაკა, იცით? ძალიან დინგ-დინგ. ვაიმე რა საკავს, რა საკავს. ეს საქალაქთშორისო მატარებელი ხო არაა? სადმე დინგ-დინგ ადგილას ხო არ წავალთ? ანუ მგონი რომ ძალიან არასწორად დავდივარ. არა, არა, სწორად ვართ იმე. თუ არ და იქით გადავალ. 104 უნდა დავალოთ, ხო? 802, 803, 804. 800. არა, აქეთ არ მოდის, მაგრამ იქ დგას, ანუ ანუ ვიყავ ლიტერალი 2 საათია ხო ხო. ანუ ერთი წუთი და მე გადავხტი. არა. კაი, მე არ მაბარია ეს წუთი. არა, მე Face ID ჭირდება. იცი? იქ დგას. კაი თუ არა. ეს ვაკეთებთ პირველი კრევლები დანიაში. ექსტრემალი ჯი დაბრუნდა მეგობრებო. მაშინ ხო ის გაქვს? გოგო ჩაერთე ინტერნეტი ჩვენგან გადამიყვანე. მოდი. მოდი. თანამშრომელი. რა შორს არც განცდა. გაიგე ნიკა? ჩემს roommates ყავს ფლორიდელი თანამშრომელი. მეგობრებზე და მეგობრებზე არის ჯეიმს ბონდი რა. ანუ არ გაშალო ეხა. ო, გაუჭირდებოდა ეს რა ვაკადრე. ნახე რა. ეს ვიცი. ეგ 1000 ჯერ გვანახე. რა მარტო ამ ის არ ვნახე. ნამდვილად. სტიკერები. რა კარგი მაგ ვგაშო ყველაფერს. აქ ჩავდივართ ხო? ჩავდივართ. აი რა, ძალიან სუიციდურია. იქიდან მოდის ვიღაცა ქეთი. ხედავ ისე მას. ხედავ ისე მას. კაი, ეხა ჩავდივართ. კაი, უფრო გავარდეთ და გავარდეთ და ანუ ჩათევი აიღეს და გავდივართ. ნიკა მაკო, ნიკა შენთან აიღე. ნიკა მაკო შენთან აიღე. ხო, უნდა გვიჭიროს, ხო გვიჭიროს. ეს დაიჭირო შენ. წევია. კაი, პირველი მე ვიყო რო ეგ არა, მე აა არ 60 ლარი დაზეგელია. ეს არის კოპენჰაგენი. ანუ ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ. ეს არის მე მეცნო. ბურგერ კინგ, ბურგერ კინგ. ანუ ხალხო ეხლა მაქვს მაკოს ჩანთა და ამ დროს მაქვს ბიზნესი და ანუ აი ვითომ ფემინისტები რო ხართ და ვითომ equality movement-ი და ვითომ ყველაფერი ქალებს შეუძლიათ და ანუ აი ეხლა რატომ მიჭირავს ამათი ჩანთა მე მიპასუხეთ. ამ დროს შენ რას იტყვი? მე იმას ვიტყვი, რომ საბოლოოდ მაინც რატომ არ მომიცი მიკრო? ეს არის ჩვენი სასწაული. ზუსტად სიმწვანე. ნუ ახლა მე ინტერიერით ვერ გამაკვირვებთ. რა გაქვს ნანა? აი მე სითბოს ვგრძნობ. რა არის? რო გალბაქში მოვედი? აქ კაი მუსიკას დავადებ. ნახე რა ფოტოების რეალობა. არ დროში. დროში მოდი სასტუმროში პირველი რა უნდა იყოს? წინ არ იყოს და არა. ტარზანი ვინ იქნება აქ? ქეთი შენ? იქნება გონ ყველაფერი. არ ვიცი რამე თუ გამიხარდებოდა ამ ქვეყანაზე, მაგრამ მართლაც ძალიან კარგი სასტუმროა, ასე შევაფასებდი მე. ხო ჯერ რა ვიდეთ მამრებში და მერე. მონიკა, ხო არ მოგწონს? აუ მე კი მინდა ის. ცოტა ხანში გავიდა. აუ რა სიმპათიური ვარ ღმერთო ჩემო. აუ მე მგონი რომ დღე Reception? ეს. რა? მაკო სერიოზულად? ხო. Reception-ი არის? ანუ ყველაზე მკიდია, მე აი აქ მე ეს არის ტემოდან გამოვიწერე. და ის ხო მაგაში იქ ცარიელად არ უნდა ყოფილიყო? მე ჩავასხი ჩემ. აბა ნახე ეგ რო აუ მე ორდინაციის ის მეც უნდა ვიყიდო, პროსტო წამწამების და წარბების. მიეცე და მინი კაია. C R A What the hell? სპერმას აგროვებს ანუ რო. მე კბილის ჯაგრისა და დამატებითი ინგრედიენტები. თუმცა მოკლედ. იმიტომ რომ ხო ნახეთ. ხო არ შეიკეთე ეს სოფოს ვეტყვი. ეს არ ჩანს, იმიტომ რომ სოფო არ უნდა იყოს მახსენებელი. სოფო იმას გვულის ხოლმე. ეხლა შევუერთე ანდროს მიკროფონს. ცოტა ძალიან მოდრი მიკროფონი. აუ რა კაი, აი ძალიან, ვაი. ცოტ გული გამის. აუ რატო ანავს? ეხლა ვზივართ. სადღაც რესტორანში და ეხლა ანუ ორივეს თვითონ ისმის. რესტორანში ვზივართ და ველოდებით. ჯერ შეამოწმე. ლიზი მე ASMR გააკეთა. ფრთხილად. ჩემ მეგობართან არ მქალია. ხო და სადაც ვართ ისა რომ მალმოსთან ახლოს ვართ. რასთან? მალმოსთან. მალმო იცი ქეთი ესეთი ოქვარდ რო არ იყოს. აუ ნიკო გვანა ბედნიერი იქნება. გვანახე ანუ ორივედან თუ ისმის. აა გთხოვთ ყველა ბინგ-ბონგმა დაგვიკომენტაროთ თუ არის განსხვავება ეხლა ამ გამოყენებულ მიკროფონში და იმას, რასაც ვიყენებდი აქამდე. ქეთიმ და ლიზიმ ეს აიღეს. და მე გადავიხადე ჩემი დოლარი ამ რაღაცაში. წარმოგიდგენი აქ. თე არა რას იტყვი, რამდენი გადაიხადე და რას ფიქრობ ამ ყველაფერზე? მე გადავიხადე 7 დოლარი. მე გადავიხადე 7 დოლარი. არ მომეწონა ბურგერი. და ვსვამ კოკა-კოლას. შემდეგი. მე გადავიხადე 8 დოლარი და კიდე ერთი ბურგერი მინდა. მაგრამ ცუდი არ იყო, მაგრამ კოკა-კოლას ეშინება, მაგრამ ბურგერი კაი იყო. ქეთი, ნუ ატყუებ ჩვენს გამომწერებს, არ გადაგიხდია 8 დოლარი. აუ, ხო. ჩვენ გადავიხადეთ 9.36 დოლარი და უკვე შენ გადაიხადე ეს რაღაც რომ აა, კაი, ხო, თურმე, ამიტომ. და ბურგერი იყო საშინელება, კინაღამ გული ამერია, იმიტომ რომ ზედმეტად ხორცის გემო ქონდა და ეს იყო საშინელება. ფრი იყო ძალიან კარგი. ეს სოუსი იყო საშინელება. კი, ანუ აი ერთადერთი რასაც შევჭამდი აქ კიდევ რომ მოცულიყავი ფრი არის. და კოკა-კოლას ანუ არაადამიანური გემო აქვს, იმიტომ რომ რაღაც ანუ აი ძალიან ტკბილია არაადამიანურად. მაგრამ overall გასაფერადებლის გამო დავუწერდი 2-ს 10-დან. მე გადავიხადე თითქმის 20 დოლარი. იმიტომ რომ წყალი მინდოდა. აი, აუ ნიკა, მე გადავიხადე თითქმის 20 დოლარი. მე გადავიხადე თითქმის 20 დოლარი, იმიტომ რომ წყალი ვიყიდე, რომელიც დაახლოებით 10 დოლარი ღირდა. რაღაც chili cheese, იმიტომ რომ ამას ვოლტიდან ვიცი რომ ამას უკვე თან ხოლმე ხშირად და გავსინჯა და ძალიან ყლეობა იყო. ვოპერი ვჭამე, რომელიც 69 დკკ ღირდა და დიდი ფრი. დიდი ფრი არ არსებობს, მედიუმ არსებობს. არა, large ავიღე. ვოპერ, ან ნორმ იყო რა, ნორმ იყო. 10-დან რამდენად შეაფასებ? 5.5. მოკლედ მე ფრი ქონდა, სად არის სამართალი? ვაიმე ეს გოიმ ლიზი არ დამაცდის ლაპარაკს. ეს ამოჭერილი. ლიზი, love you სინამდვილეში. კაი, მოკლედ მე 7 დოლარი და 28 ცენტი გადავიხადე, რაც ანუ კარგი იყო სანდროჩელო, ანუ რაც ყველაზე კარგი იყო, ანუ არ იყო ნუ მთლად კარგი, მაგრამ კოკაკოლა გვაქვს free და ბურგერი ისე რა free. შევიშოვით ჰალო. Is the street? მოიცა ძალიან ჯერ არ ვარ. ტიპი. ვინც გავიხსენე არ თქვა სახელი. რატო ჩემ შესაფლავებში მწვანე ისე? მე მეგონა რაღაც იმას დავამუშავებდი. მოკლედ მეგობრებო, ახლა ჩვენ მყავს მონა. თან actually შავკანიანია და არა. არ თქვა ეს სიტყვა. ადუღდა, იმედი მაქვს ეს ვერაფერს ვერ მიხვდებ. სად წავიდე? მოიცა?